გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს და მოკლედ დღეს ვაპირებ რომ წავიდე ნეზერში და ვიპოვო ნეზერაითები. კაი, ნეზერში გადასასვლელად ეხლა რა დამჭირდება? რა თქმა უნდა, ოქროს რაიმე აბჯარი რა. რო თავს არ დამესხნენ ისინი. მობები რა იქ რო არიან ეგენი. აი ეს შევინახოთ აქ არაფერი არ დევს. კიდე რა დამჭირდება? ობსიდიანი დამჭირდება ხო? რა თქმა უნდა, ობსიდიანი, კაი. ობსიდიანის შესაქმნელად მოდი ლავას და წყალს ავიღებ ეხლა. და წავალ ობსიდიანს გავაკეთებ. რადგან იქ რო წავალ ნეზერაიტისთვის, რა თქმა უნდა ბასტიონიც უნდა ვიპოვო, რო ვიპოვო რაღაცა რაშიც დამჭირდება რომ გავაკეთო ნეზერაიტის ინსტრუმენტები. ხო. ვახ, მოიცა. ჯერ ლავა არ უნდა დავასხო, ხო? კაი, დავასხოთ ესე, ეხლა გავრცელდება, მაგრამ ესე მარტო ერთი ობსიდიანი გამოვა. ბევრი ლავა გვჭირდება. ობსიდიანი მეტია რო რატო აღარა მაქვს რა. კაი, ლავას შევინახო ეხლა ამას. და წავალ ობსიდიანს ვიშოვ, იქ დაბლა გამოქვაბულში ლავები არის ძალიან ბევრი. და ჩავალ იქ ეხლა. კაი მეგობრებო, უკვე ვხედავ ლავას. მოდი ეხლა დავასხათ წყალი და გახდა ობსიდიანი. და ეხლა უნდა ავიღოთ ეს ობსიდიანი. სულ რამდენი მინდა? 10 ცალი მჭირდება. ორი უკვე ავიღე. ეს სამი. всё, მე მგონი მოვრჩი, всё, 10 ცალი ავიღე აგი. ვახ, მოდი მოვუშორებ ინვენტარში ესე. კაი, კიდევ რა დამჭირდება ესე იგი იქ რო გადავალ. კაი, კიდე რა შემიძლია დამჭირდეს ნეზერში რო წავალ. კიდე. TNT-ები მჭირდება ძალიან ბევრი, რომ მერე მიწათი და კი არა და მიწით და დეთით დავკრაფტო TNT-ს, TNT-თ კიდე ნეზერაიტს ვიპოვი. დენთი კიდე აქ უნდა იყოს. მარტო 28 არის. კაი, ცოტას დავფარმავ, ლეველიც მომემატება თან. და დაგიბრუნდებით რა. კაით მეგობრებო. ინვენტარში როგორც ხედავთ უკვე საკმარისი რაოდენობის დენთი მაქვს და ლეველიც 36-მდე ავიქაჩე, მაგრამ ლეველი ამჯერად ჯერჯერობით არ მჭირდება. მე ეხლა უფრო დენთი მჭირდებოდა. კაი, ეხლა მოდი იქ მივიდეთ. ხო, მიწები აქ მიდევს, რამდენი ჭირდება? 4 სტაკი, მე მგონი, ხო? და ეხლა უნდა მოვიდეთ აქ, ესე თუ არა, ესე უნდა. მოიცა რა, აქ დავსერჩავ. კაი, გასაგებია. ესე აქ ესე ჩავაწყობთ, მერე აქ ესე, აქ ესე. აქაც ამას ჩავდებთ, აქაც ამას ჩავდებთ და დანარჩენით მიწით გავავსებთ და გვაქვს 61 მოიცა. ერთი სტაკი TNT რა. ეს ჩავდოთ ეხლა. და ეხლა შეგვიძლია დავიძროთ და შემდეგ დღეს უკვე წავიდეთ ნეზერში. კაი, გათენდა უკვე და მე მზად ვარ წავიდე ნეზერში. მაგრამ ჯერ ელიტრა არ მინდა, ელიტრის გაკეთებას ვაპირებდი, მაგრამ არ გვინდა ჯერ. კაი, გადავიდეთ ეხლა. ვახ, ის რო ჯანდაბა. კაი, 9 სად დავიწყო, ოღონდ ეგა ყველაზე საინტერესო, ყველაზე ჭკვიანური კითხვა მე მგონი. რადგან სულ ყველგან ლავა არის ნეზერში აქ რა. კაი მეგობრებო,. აქ ამხელა, ანუ ძალიან დიდი ლავის ქუბესთან უკვე დაბლა ჩამოვედი და ვფიქრობ, რომ აქ დავიწყო გათხრა. მოდი კიდე იქითაც წავალ. და ბარემ აი იქ დავიწყებ და აღარ მგონია ლავამ შემიშალოს ხელი. კაი, წავიდეთ ეხლა ფრთხილად, გადავიდეთ იქით მხარეს. ჰოპლაც და ეგა. კაი, საჭმელი ვჭამოთ და მოდი აქ დავიწყებ ესეთ ხრას. აუ, აქაც არა. ლავის გუბე. მოიცა. იქ მივალ აბა. კაი მეგობრებო, აქ მოვედი ეხლა. აი ამ ადგილას. და არა მგონია აქ ლავამ შეგვიშალოს ხელი ამჯერად. მაგრამ მაგმამ შეგვიშლის ალბათ ეხლა ხელს. რადგან სიცოცხლეს მოკლებს და არც ისე სასიამოვნო არის. ვთხაროთ ეხლა. მერე, ვახ, TNT ავიღოთ, ზაჟიგალკა, ესეც ავიღოთ ყოველ შემთხვევისთვის. მერე ასანთი წავუკიდოთ და წამოვიდეთ უკან და მოდივართ აქ ვნახულობთ, არ არის აქ ნეზერაიტი და ვაგრძელებთ გზას. წავუკიდოთ და გამოვიდეთ აფეთქდა და არც აქ არ არის. გავთხაროთ ცოტა და ისევ წავუკიდოთ TNT-ს ცეცხლი და ხო ვიყავს რა ნეზერაიტი არ არის. მოვიდეთ, არც აქ არ არის. დავიღალე რა უკვე. უკვე გავხსენი 11, გავხსენი კი არა, ავაფეთქე 11 TNT. ამასაც წავუკიდოთ, მოდი და იმედია ეხლა მაინც იქნება. აბა რა, ეგრევე თან სამი ცალი. ძალიან კაია. კაი, ვახ, ეს უნდა ავიღოთ, მაგრამ აი ესე. კაი, მეტი აღარ არის. ო, ყოფილო. კიდეა. ავიღოთ ეგა. ხო ავიღე, ხო. კაი, სულ ხუთი ნეზერაიტი მაქვს ჯერჯერობით. კაი, აქაც ავაფეთქოთ და ვნახოთ თუ იქნება და აქ არ არის. ვახ. ცოტა მაღლა ავალ რა, თორე ძალიან ახლოს ვარ ბედროკთან და მაგის გამო ვერ ვპოულობ ალბათ უფრო ხშირად ნეზერაიტ, თორე ამდენი ხანია უკვე ვეძებ და მარტო ხუთი ვიპოვე. ცოტა. აი ამ სიმაღლეზე დავიწყებ ძებნას. კაი, აფეთქდეს ჯერ ესა და აქ ლავის გარდა არაფერი არ არის სამწუხაროდ. კაი, ლავა გადავკეტოთ. და ნეზერაიტი არ არის არც აქ. კაი, გავთხაროთ, ვახ. Oh no. აუ, ლავის ქუბია იქ, ჩემი. კაი, გვერდით გავთხრი მაშინ. აი სადმე აქეთ დავიწყებ ხა თხრას. ბუმ ბუმ და გამოვიძიოთ უკან. აფეთქდი. არც აქ არაფერია. კაი, გავაგრძელოთ ძებნა, ეხლა გავთხაროთ, დავდოთ და ავაფეთქოთ TNT და ოხ და ოპ, ნეზერაიტი. კიდე სადმე ხო არა არ არის. კაი, კიდე გავაგრძელოთ, გავთხაროთ, დავდოთ TNT, ავაფეთქოთ და გთხოვ. მიდი, ოპა, ვხედავ იქ. Netherite ერთ ცალს, მაგრამ ერთიც კაია. ავიღოთ. მეტი არ არის აქ სამწუხაროდ. გავთხაროთ ეხა, გავთხაროთ. კიდევ ნეზერაიტი. თან ორი ცალი. რა მაგარია. რამდენი მაქვს? მოიცა, ერთად დავდოთ 10 ცალი ნეზერაიტი მაქვს. აი, გასაგებია, დავდოთ და ავაფეთქოთ ეხლა უკან გამოვიწიოთ, უკან და აფეთქდა და ლავის გარდა არაფერი არ არის სამწუხაროდ. ამიტომაც კიდე გავთხაროთ, დავდოთ TNT და გამოვიწიოთ უკან. და აქაც ლავის გარდა არაფერი არ არის. ო, სამი ცალი? პროსტა გავთხარით. მე მგონი TNT-ზე კარგად მივმუშაობ, იცით. რა მაგარია, 13 მაქვს. კაია, კაია. წავკიდოთ და ავაფეთქოთ და აქ ნეზერაიტი აღარ არის. კაი. ეხლა მთლიანი ნეზერაიტი მომივა, რამდენი მაქვს? 13, სამი ცალი. სამი ცალი არ მეყოფა. ამიტომაც წავიდეთ ეხლა და გავაგრძელოთ ძებნა. დავდოთ, წავუკიდოთ, გამოვიწიოთ და აფეთქდა. არც აქ არ არის სამწუხაროდ. ნეზერაიტი, ჩემი კაი. რანაირად? სად ვიპოვე? კაი, გავთხაროთ, ჰოპ ჰოპ და გამოვიწიოთ უკან. აფეთქდა კიდევ ნეზერაიტი, ვახ, ავიდეთ მაღლა, მაღლა და ავიღოთ. თან სამი ცალი არის მეგობრებო, რა მაგარია. ავიღოთ ესეც. კაი, უკვე 18 მაქვს, 18 რო გავყვოთ 4-ზე არის 4 ცალი, მოკლედ 4 ცალი ის მთლიანი ნეზერაიტი რო არის, მაგის დაკრაფტვა შემიძლია ჯერჯერობით. იმენად ჩემ თავზე იყო ნეზერაიტი, მაგარია, კაია. ავიღოთ. უკვე 20 მაქვს. კაი, 5 მომივა, ესე იგი 5-ით უკვე ხმლის და ნაჯახის დაკრაფტვა შემიძლია. კაი არის. ავიფაროთ ეს და აქ არ არის ნეზერაიტი. კაი, გავაგრძელოთ ეხა თხრა, ჰოპ, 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 ჰოპ. დავდოთ, დავაფეთქოთ, გამოვიწიოთ და ოპა, აქ არის. ავიღოთ ეს და მეორეც, ვახ. 22 მაქვს უკვე, ძალიან კაი. დავდოთ TNT, პამ, ავაფეთქოთ და გამოვიწიოთ უკან. აქაც არის, ოპა, თან ორი ცალი. კაი, ესე იგი ნიჩაბიც მომდის უკვე რა. ხმალი. წერა ქვიდან ნიჩაბი, ვახ, ვახ, ვახ. გამოვიწიოთ, გამოვიწიოთ. რა დროს გამოვიდა? ოპა, ასე. არა, შევაწყვეტინოთ აქ. აუ, მე ხა დავიბიით, რა ცუდ ადგილასა, ნეზერაიტი არა და მაგრად მინდა. აქ რო დავდგათ ასე. ვახ, სად დაიდგა? აქაც ავიღოთ, ჰოპ. და აქაც დავდგათ და ავიღოთ ნეზერაიტი. ეგა, ვახ. და მე მგონი ჯობს რკინის წერაქვით დავკრაფტო. თორე ეს ალმასის წერაქვი თუ გამიფუჭდა, ძალიან ცუდი იქნება. კაი, ჰოპლაც, ჰოპლაც და ეს ავიღოთ. ვახ, და მოვიწყდა ლავა რო არის. დავდოთ ეს ასე. და ვაიმე კრაფტინგი მაგიდა დაიწვა. მაგარია. კაი, არა უშავს. გავაგრძელოთ აქეთ. 9. ოპა! კიდევ ნეზერაიტი, თან ორი ცალი. ფრთხილად ავიღოთ. ჰოპ, ჰოპ და გამოვიწვევთ უკან და ისევ ლავა, ლავა. სულ ლავა როგორ არის რა? კარგი მეგობრებო, მოკლედ მოემზადეთ ეხლა, რადგან ესეთი რაღაც გავაკეთე. გვირაბისავით და TNT-ები დავდგე ესე ხაზზე და ეხლა რო ვაფეთქებ წესით უნდა მიყვეს ყველა ერთმანეთს, კაი გამოვიწვევთ უკან და ვნახოთ რა იქნება. ვახ, იქ ნეზერაიტს ვხედავ, მაგრამ ყველაფერი ლავამ დაფარა. კაი, მოვიდეთ და ავიღოთ. მოიცა. რკინითივე არ ავიღებ და მოვიწყდა. წავალ ეხლა პორტალს გავაკეთებ. მოვიტან ალმასის რაღაცა და მოკლედ 1-15 წუთში დაგიბრუნდებით რა. კარგით მეგობრებო, როგორც ხედავთ, ჩემ ინვენტარში უკვე გაკეთებული ალმასის ისა ნაჯახი კი არა და pickaxe რა, მოკლედ pickaxe დავუძახებ, მოდი ეს ავიღოთ. აქ მქონდა პორტალი გაკეთებული, ეხლა ხანს მოვრჩი აქ პორტალის დამტვრევას და მოდი გავაგრძელოთ ჩვენი TNT-ების აფეთქება. აფეთქდა და ნეზერაიტი აქ არ არის. მოიცა, იქნებ ამეებში იყოს, გთხოვ რა, ამეებში. არც ამეებშია. კაი, არა უშავს. მოდი ესე ვიზამ რა. ჰოპ, ჰოპ. არა, არა, ფუშინი, ფუშინი. ოპა, ნეზერაიტი. ავიღოთ. კი ნაღა TNT-მა მომკლა, კიდევ კაი ფარი ავიფარე თორე. კაი, აქ ნეზერაიტი არის, კი, აქეთაც არის და იქაც არის. უეჭველი უნდა ავიღოთ. ჰოპ, ჰოპ, ლაც. ეხლა მოვიდეთ აქ. აუ, რო დაიწვას. მოიცა, ეს, ფრთხილად, არ დაიწვა შენი. ხო არ დაიწვა, იმედი არ დაიწვა. კაი, ეს დავფაროთ. ესეც დავფაროთ. აა, იქით ვეღარ ვფარო, ხო? მოიცა. აი ასე. ვსო, ოხ. შემთხვევით ჩამოვარდი. ასე დავდგათ. არა, ეს არ მინდოდა რომ მომხდარიყო. და აი ასე. ვსო, ეხლა უეჭველი არ დაიწვება. და შეგვიძლია წყნარად დავიღოთ ნეზერაიტი. შემთხვევით დაიწვა, მაინც. ვახ. არა. ავიღოთ, ავიდეთ ესე. აქ ხო არ არის, არ არის. კაი. დავიყენოთ ეს. ასე. ასე და ვსო, ეხლა ავიღოთ ნეზერაიტი და მეტი არაფერი. კაი, 34 გვაქვს, 34 რო 4-ზე გავყოთ რამდენი არის. ვახ. მოკლედ ნაჯახიც უეჭველი მაქვს რა. ჩათვალეთ, ნო. ნო, არ მინდა. მაგრამ რატო ვითვლი ეგრე? მე მგონი შემიძლია უკვე უკან დავბრუნდე. თუ არა ჯერ. კაი, მოდით რა, ვსო. თუ არა, მოიცა, იმ TNT-ებს დავხარჯო მთლიანად და მერე დავბრუნდები ჩვეულებრივ სამყაროში. ეხლა კიდე მოდი აქეთ გავთხაროთ, რადგან იქ ბევრი ლავა არის, აქაც ლავა მაგარია. ყველგან ლავა, რა. არა. ფრთხილად ვიყოთ. ესე, ჭამოთ საჭმელი. მალე მოგვშორდეს რა. ეს ცეცხლი. აქ ისევ ლავაა. რა ყველგან ლავაა რა იმენა. მართლა ჯოჯოხეთია თუ რა არის. კაი, დავდოთ TNT, ავაფეთქოთ და გამოვიწიოთ. ბუმ აფეთქდა, მოვედით, არაფერი არ არის. კაი, მოდი ეხლა ძალიან დიდზე გავთხრი ეხლა აქ და TNT-ებს დავდებ, როგორც წეღან დავდე. კაი მეგობრებო, მზად ხართ? ესე უკვე ჩავამწკრივე TNT-ები და წავუკიდეთ და უკან წამოვიდეთ, უკან. და ოპა. მეტი რატო აღარ აფეთქდა? ისევ მე უნდა ავაფეთქო როგორც ჩანს. კაი. ვახ. არა. მალე წავუკიდოთ ყველას, წავუკიდოთ. წავუკიდოთ და აქეთ გავიდეთ, არა. აქეთ გავიდეთ. სულ ვიწვი, ვახ. საჭმელი ვჭამოთ, საჭმელი. აუ, ეს რა გავაკეთე, კიდევ კაი გადავრჩი. ოპა, იქ ნეზერაიტი არის. კაი, ავიდეთ ეხლა მაღლა და ავიღოთ ეს ნეზერაიტი და ვნახოთ რამდენი არის. ერთი არის. კაი, ეხლა კარგად დავათვალიერებ კიდე თუ არის სადმე ნეზერაიტი. და ვსო. აუ, ლეველიც ნახეთ რამდენი დაიყარა იმენა. კაი, გამოვიდეთ, ჯერჯერობით ვერსად ვერ ვხედავ. კაი, ყოველი შემთხვევისთვის მთლიანად არ გამოგვიყენებია TNT. მოდით კიდე, ვახ, ნო, კიდევ ლავა იყო. ცოტა მაღლა ავიდეთ და იქ დავდოთ TNT-ები. ვახ. აუ, ყველგან ლავა რანაირად არა. დავდოთ და წავუკიდოთ ცეცხლი და უკვე მიფუჭდება ნელ-ნელა, მაგრამ არა უშავს, მაინც შემიძლია დავკრაფტო ზაჟიგალკა თუ რამეა. და აქ ისევ არა ლავა წამოვიდა. ნერვების მომშლელია მაგარი რა ეს ლავა. კაი, მოდი აქ აი ესე დავდებ რა და ზაჟიგალკაც გამიფუჭდა. მაგრამ არა უშავს, შემიძლია დავკრაფტო. ჰოპლაც და ეგა. და ეხლა იქ რო ავაფეთქე ვნახოთ არის თუ არა აქ ნეზერაიტი და წავალდი სახლში. თორე მეტი არც მჭირდება როგორც ჩანს, უკვე დიდი ალბათ. მაგრამ რა სახლში ბასტიონში მჭირდება ახლა რო წავიდე. კაი, ჯერ აქედან უნდა გავიდე, მერე ბასტიონი მოვძებნო. აუ, რამდენი ხანი დასჭირდება. კაი, ბასტიონს ვიპოვი მეგობრებო და დაგიბრუნდებით. კარგეთ მეგობრებო, როგორც ხედავთ, ბასტიონი უკვე ვიპოვე და აქ არც ესე კაი სტუმრები არიან. აი მაგალითად პირველი უკვე აქ არის. და მოდი მოვკლავ. ვახ. კაი, ერთ კიბს იქ უკვე ვხედავ, მაგრამ სახიფათოა იქ ჩასვლა. ამიტომაც არ მივალ იქ. ფრთხილად უნდა ვიყოთ, ფრთხილად. აქ არავინ არ არის, ძალიან კაი. იქ კიბს ვხედავ, ოპა! იქ გავიპოვეთ აქ. ეს ავიღოთ, ესეც ავიღოთ. რკინაც რატომაც არა და ესეც ავიღოთ. ჯაჭვები, მოდი ჰა ავიღოთ, რატომაც არა. მაინც ოპა, აქ ვაფშე ორი ცალი არის. ეს მოდი ავიღოთ, რატომაც არა. ესეც ავიღოთ, ამაში, აი, ამაში გადავცლი. ისრები არ მჭირდება და ობსიდიანებს კაი, მოვიდეთ აქ. ოპა! კიდევ არის და კიდევ ეს არის და ამას ეს ჯობია, რადგან ეს ერთიანია, ეს სამიანი. ამიტომაც ამას ავიღებ, ამას მიღწევა, ამაზე მიღწევას არ გვაძლევს, გასაგებია. ამაზე გვაძლევს, მაგრამ არ გვჭირდება. კაი, უცბად გავლუთავ რა მოკლედ. აი, შევნახოთ, არა. წავიდეთ, მალე. კაი, შეგვიძლია უკვე სახლში დავბრუნდეთ, ამიტომაც გავაკეთებ პორტალს. კაი, უბრალოდ ეხლა ვიღებთ ზაჟიგალკას, ვუკიდებთ და გადავდივართ ჩვენ სამყაროში. ძლივს, ვახ, ეს რა ადგილას გადმოტელეპორტირდი? არ ვიცი რა ადგილია, მაგრამ იქ ალმასი დავინახე და ალმასის გარეშე არ წავალ. მოდი აქ ნა. კაი, მობებიც ყოფილან აქ სამწუხაროდ. ოპა, ფარით, ეგა. ჰოპ, ჰოპ და ალმასი ავიღოთ. 4 ალმასი ერთისგან 4 გადმოაგდო. ვა, მაგარია. კაი, მაგას ეხლა რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენ გვინდა რომ მაღლა ავიდეთ ეხლა, მოიცა? ეგ აფეთქდა და რა გადავიდა? ამას გადავაგდებ. ავიღოთ ეს, ჰოპლაც და ავიდეთ ეხლა მაღლა და წავიდეთ სახლში. კაი მეგობრებო, უკვე მოვედი. აგე ჩემი სახლი და მოდი გავფრინდეთ და მივიდეთ. ძლივ სახლი. დავიღალე რა, უკვე ძალიან დიდი ხანია ვთამაშობ რა, მოკლედ. კაი, ეხლა მოვიდეთ აქ და ბლოკები ჩავაწყოთ. აქ ეს ჩავაწყოთ, ეს აქ ჩავაწყოთ ეს, ესა. ვაიმე, ეს არა. ამას ვაფშე ჩავიცვამ. ეხლა. და ხო 4 ალმასიც რომ ვიპოვეთ, 17 ალმასი მაქვს უკვე. კაი, ამას აქ შევინახავ. ამას აქ, ამას სადა ის? აქ კაჟი აქ, ჯაჭვები აქ, კიდე ხო ეს აქ, ესეც აქ მოვაშოროთ, არ გვჭირდება. კაი, всё რა, ყველაფერი დავაბინავე. ვახ, ამასაც ჩავდებ აქ. ის ხა დარჩა გადავაქციოთ ყველა ინსტრუმენტი ნეზერაიტად. ოქრო რამდენი მაქვს? 36 წესით უნდა მეყოს. კაი, ეს ჩავდოთ, ალმასი ავიღოთ და ესეც. და როგორ უნდა დავკრაფტოთ ოღონდ ეს 1 2 3 4 5 6 7 ალმასი უნდა ერთ სალს. რა ამბავია? კაი, აქ მოვიდეთ, ავიღოთ ეს და დავკრაფტოთ ვახ. ორი მომდეს მარტო. კაი, 6 ცალი მაქვს მარტო. ალმასი მჭირდება რა. კაი, აქ ეს ერთი ცალს უეჭველი ვინახავ და ეს სამი შევინახოთ. კაი, აქედან ვიღებთ, მერე აქ შევჭიროთ netherite. ჰოპლაც და პირველი ჩემი ნეზერაიტი. კაი. კაი, ეხა აქ უნდა სად უნდა დავკრაფტო, ოღონდ არ მახსოვს ეხლა. აქ მე მგონი თუ ხო, აქ უნდა დავკრაფტო ნეზერაიტის რაღაცეები. აი მაგალითად ეს ეგა აბა რა, ჰოპლაც და მაგ. კაია. კაი, ეხლა უბრალოდ ის ხა დარჩა შეიწვას. კაი, შემდეგ ვიდეოში უკვე ნეზერაიტის აბჯარით და ყველაფრით შეგხვდებით რა. ალმასებსაც ვიპოვე გამოქვაბულში ეხლა და მოკლედ შემდეგში ნახავთ მთლიანად ნეზერაიტის აბჯარში და ყველაფერში ნეზერაიტის. ეხლა კი დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და ნახვამდის.